ესე პირველი ექსპრიმი აქ შეანელეს ხარი შეგვიძლია მარტივი გამოცდაო ფაფიაზის საჭესთან თან დაგვიწევდა, თან წვიმა, თან ხილვადობა არ აქვს, ესე იგი ფაქტიურად რაც მე მინდოდა ყველაფერი მაგ დღეს. მარტივი, კაცი, 50 შეანელე, კაცები. საუკეთესო ქართული ჰიტები, ყოველ რადიოთან. ეს მიულა ჩავთენი ისიდა. უშველი ეგლე პისტორია უფრო ძველი. ის ყარუნა ქული ყატა და ჯამი მე მე ამ ნობა. მე ფეშე ვატარე. ის ჩემ დამიერ დია. ის ლიბარ ამა ყოფეს ყველა ზეთია. ეს გამაგი მე სხვა ძლებს იმედი ნაკა. ეს ის ყოფა. ავა ეს ხა ჩვენ. ეს და გადასვენა ჩავიდეთ. უნდა ვიგონ გაოთ.